ვერ უკეთა. რომ უკვდე მი მაშინ ფუხარ რო დარჩება ხანამ. გაყიდიენ მე რა გაყიდიენ. გაყიდიენ ქოროს. რომელი სოფელია ეს თქვენი? შროშაი. შროშაი. ეს სოფელია რო ჩამეიერე შენახლა. ჩუჩლებიდან დაწყილის შროშაა. ხო. ჩუჩლები რო არის ქანა იქიდან აიჭება შროშა არის. ასეც ამიტომ შეხ. ჩურჩლები რო არის ქანამ ამ შერტი გოგოი გათხოვს. ხო. მე კი არ გემთხოვია, მე დაცაინ ვიმა და წიყვა. აჰა. ხო. თავ ჩემობდი ძალიან, რომ რატო გამიკეთე საქმე, რატო მან დაჩეშვილი, რატო დაიყვანე. თურმე ქე უნდა შეხოთნოდი. ის ჩამოდის, ის მხედავს, ის მაქსიმს ყურადღებას. ფული არ გაქვს, რამე და გაიკრამ ჯიბეზე ხელს ამეიღებს, მაჩუქებს ხო, დამიტოვებს. ხო, თქვი ახლა შენე. მე ნევრიულობდი, რატო წეიყანა მეკი და თურმე კაი ბიჭი ყოფილი, მე ვერ გამიგი. ორი ჭიათურის ხარეზე მყამს, გათხოვილი ისინი ვერ მაქცემ ყურადღება. ეგ მაქცემს მანა ყურადღებას. რამდენი შვილი გყავს სულ? აა, 7 შვილი გავზარდე. რას ლაპარაკობთ? გავზარდე და მარტო უნდა ვიყო მეზობლებს უკვე, მეზობლებს რომ ამდენი შვილები გადადა და მარტო ხარ. იქ მე ვერ გავჩერდები ქალაქში. ვერ იქ ერთი ღამე მაკათეული და მიიღე მატარებელი სულ მიდივი მოდივილი ყვანდინები ეწეთ ქალაქში ვერ გავწელე და ასე ძვალო ახლა ჩემ კერიაზე უნდა მოვიდე და შულაჩამ რო დაღამდება დევისწერა მყიდვარ მე ვინც პატინჩებს მე ვინც ბაზარში ჩამიყვანს მომი რო ავტობუსი ვეღარ ვემი აღარ მევიდა თუ ავტობუსი გეკყვანს იმას გოუმაჯოს მეტმას, თუ გამარჯვებულად ამგზავროს, თუ კარგად ამგზავროს, ვილოჩები, რო დაღამდება ვისტერამ, პირგვარ და მიჭრის ლოცვაჭ და ადამიან არ დავწყვილ მე ლოცვა მიჭრის, მე მალოცავი ქალი ვარ, ლოცვა. მე ერთმა დააგლოცოთ. ხო და მიახლ ასე დალოცვილი გამგზავროს მეტმა, ბებია სიტას დახვიჭა მოკიდოს, ფულანგელოს მაიოსე ქრისტემ დიოს შენი მაშინის პაკეჩებს და შენ მარგვენას. შენ კონტებს იოსე ქრისტემ დიოს კეთილად. რო кай ოჯახიშვილი ხარ და გააჩერე მაშინ. შენ ქალაქში ცხოვრობ თბილისში. ხარ დედმამაი. ნერთმა გაგიმარჯოს. ისინი სელილოცებიენ რო გავაშვილი გარეთკენ ლოცამ. ისინი ჩმალოჩავი არის შენ და მე ჩმალოჩავი ვიქნები შენ ბები. ეხლა გიშლი ხელზე არა